Sot në rast pikrop. Unda është pikroptuar ero, es shesazluar, es rrgat agendis shetsulis më cteloba, rrgat temis gada parvis më cteloba, magram realurat tuki am kanon projekt mi igheben, mi agar vici ukuar, me ti rrgat zem da ilo parako, tuara amaze, magram pikroptuar ero, sinem dyleshi kanon projekti darqeba, kanon projekta, da shesazlu es ikos rrgat sa teme bidan, kurat ghebis mëtskuet es më cteloba. Შეიძლება ეგრე იყოს, უბრალოდ ჩემი კომენტირების გარეშეთაც ის ამ თემას მოთხოვნა საკუთარ რაღაც ამოუჩევლებში და საზოგადოებაში და ზოგადად აწყობთ, რომ NGO-ები, როგორც ასეთი ხალხი შეაძლონ. Ეს პრობლემა გაჩნდა შევარდნაძის პერიოდში, როდესაც სისტემა იყო ძალიან შესუსტებული, ავტორიტარული სისტემა იყო და ამ დროს რაღაცა ჩვენთან ვინც ინგლისური იცოდა, ვინც რაღაცაზე ფიქრობდა, ძირითადად იყო ამ მესამე სექტორში და რაღაცა ცხელძახს ვინც უყურებს, რა კმარადან ხარშენ თუ თავისუფლეს ინსტიტუტიდან, ეს ფრაზა მაინც ჩემ პოლად ადამიანს გვაქვსო და მაშინ ძალიან დიდი როლი ითამაშა იმ ხალხმა. Მერე სააკაშვილის დროს ეს ხალხი თლიან სახელისუფლებო პარტიამ შეიწოვა, იმიტომ რომ ინტელექტუალური რესურსი იქ იყო და თლიან წაიყვანეს და მოკვდა მესამე სექტორი, რამაც დიდი პრობლემები მოგვიტანა. Და ბიძინა ივანიშვილის დროს მესამე სექტორმა თავისი სათქმელი კიდევ თქვა, ჩემი აზრით, და წამოიწია და მათი როლი გაიზარდა. Და ამის ფონზე ცხადი ეყვე აწუხებ ძალიან და ეს LGBT-ები და ეს სიტყვა სასაც შეგვაჩვიეს ქართულ მოცემამ ამას მეტყოლეს, რომ ახლა მესამე სექტორს ებრძვიან, იმიტომ რომ მესამე სექტორი არის ადამიანი, რომელსაც ვერ დააბრალებ ნაცობას, თქვა და ვერ იტყვი, რომ წინა ხელისუფლების ამბავი, რაღაც ახლა აწმოში ყოფილი ხალხია, რომელიც დასავლურ ინსტიტუციებს მათ შორის აქ წარმოადგენს და მათ შორის მაგათანაც კი თანამშრომლობენ იმის იქით, უკვე მთავარია კამერასთან შენ შეგაძლო. მთავარი ეხლა მათი მოდუსი ეს არის, თო იმის იქით გაშავება, უბრალოდ აქ სასაცილო ის არის, რა ვიცი, ხა ის ხალხი, რომელიც იქ არიან, ხო, და წეღარო გეუბნებოდი რა ქვენ კაც სოზარ სუბარია, სოზარ სუბარს სოროსის ფული ექნება აღებული, იმდენი იმის მეათედის მეათედი არ იქნება დღეს ვინმეს, ანუ სოზარ სუბარის პარტია რომ მაგაზე გვესაუბრება, ხო, ანუ ეხო სრული აბსურდია. სინამდვილეში ამას გვაპარებდა და თან მეორე სასაცილო ის იქნება, რომ ის რუსეთი როაკეთებს, რომ რუსულად გაწყობილ ხალხში აკეთებს. ეხა ჩვენთა წარმოედგინეთ ხოლა კვირაულად ამერიკის აგენტია ეს, ამერიკისა გერმანიის აგენტია ის, შვეიცარიის ეს, ან ხო სასაცილო სიტუაციას მივიღეთ, ანუ მაგით ვის დაამუნებთ, არ ვიცი, მე რობოტები მიწერა ხომეში ამერიკის აგენტია და სულ მეცინება რატო გონიათ რამთან შეურაცხყოფილად მიიღებ, ვის რას იჭირდება აგენტად, თორე ანუ რა ამერიკის აგენტი და ეს აგენტები ეწერონ იქ, მთელი აბსურდი, უბრალოდ შინაარსი როგორ გესმოდეთ, უნდათ რომ მესამე სექტორი რაღაცად ხალხს მოაძვა. თორე იმის იქით რომ იყო და ჯერ ერთ ეს ადამიანები საკუთარ დონორებთან არიან პასუხისგებელი იმ ფულს როგორ ხარჯავენ და არავის საქმე არ არის იმ დონორების გარდა ვინც ფულს იხდის და არ იხდიან ჩვენ ფულს, იმ ხალხის გარდა ვინც ამ ფულს ხარჯავს, იმ ფულზე რა ხდება. ამის იქით მიხედავთ იმ ფულს რაც ხალხს წაართვეს და ჩავაბარეთ 24 მილიარდ ლარამდე ჩვენი ბიუჯეტისა, საკონტროლებს ეს ხელისუფლება. იმის მომკითხავი არის მე. ადამიანს ამაზე უნელაპარაკო, შენ რო ფული წაგართვი, მე იმას როგორ ხარჯავ? ამას გაუწიოთ კურატორობა და ეს და პრიმაკოვის მიერ დაფინანს ფონდის მიერ დაფინანსებული სუბიექტები შეიძლება მოხდნენ, მაშინ ისინც უნდა მოხდნენ. Არა, არ წარმოგიდგენია თვითონ არიან რაც ამათ რუსეთის მიერ და ალტინფო შეფერებზე ეკლერები ექნებათ ნაჭამი ვინოდალეული და არ ვიცი, არ ხედავ ხოლმე ამ შეფერებზე, ხო ვიცი როგორც არიან ყველა და გამოყოფილიყავთ ეს ხალხი თვითონ, ვინც დასალდ ინგლისური ისინი ამათ მოდი პირდაპირ ვთქვით, ეს რამდენ რეალურია რომ შესაძლო ფიქრობთ რომ მაინც მიხილავთ ამ ტიპის კანონს? ხო, ნუ ყოველთვის რთულია ქართულ ოცნების ოპოზიცია იყო, იმიტომ რომ პროგნოზირებებს აკეთებ ხოლმე, მე შეიძლება შეცდე, იმიტომ რომ ახალ-ახალ წკერს გვანახებენ. ხა იმის ფონზე, როდესაც ჩვენ აგურ ანტიდასალურ დაბიჯებს გავენ, არ გამოვიწყობოთ, ეს იქნება ამ ბოლო დონეზე, ავი ჩაოლებრივი ჩამოფარება, შავი ფარდის. არ გამოვიწყავ, მაგრამ რა. ახლები სადაც, რავი, მიწა კვადრატული ღირს დაახლოებით $300, და იმ სახით დაახლოებით 900 მილიონობის ქონება აქვს. შენ რომ მინისტრი ხარ, ჰა გაწი გამოწი 8000 ლარი ქონდეს ხელფასი, შეუძლებელია საჯარო სექტორში მოსვლამდე არ ქონდეს არაფერი და მეორე რო ხარ, ძგავს საკუთრებას ფონდს. ყველას გესურთოთ იქ ფული ტრიალებს, ბიზნესმენები არ რომელსაც აკაჩავებენ, ამ ფულს არ იცხინებენ, ან რაღაცა დანერგე მომავლი და რაღაცების გავლი ფულს აძლევენ, ამ ფულს უკან არ იცხინებენ. ჯამში თუ ვინმე ფულს ხარჯავს, არის ეს პარტია და კითხოთ ამ ხალხს, როგორ ახერხებს 7000 ლარიანი ან 2000 დოლარიანი ხელფასით მილიონიანი ქონებებს. მადლობა, გავდივართ რეკლამაზე.